გიგიონზე. სალამით კიდევ ერთხელ გიგიონზე რო ვართ. სალამით კიდევ ერთხელ ხალხნო. გიგის ვიდეოს უყუროთ. მორიგი რეაქტი, ბრაზილიის კარნავალი და ფაველების წინააღმდეგ. ფაველები რა არის, ბიჭებო? მე არ ვიცი. ბიჭო, ბრაზილიური ის არის. დაჯგუფება რამე, ალბათ? ხო, რაღაცა ეგეთი რა, ფაველა. დავაი. ბრაზილია, ქვეყანა, რომელიც ბევრი ჩვენგანის ოცნებაა. ქვეყანა, სადაც ყოველი დღე შეიძლება დღესასწაული იყოს. და ადგილი, რომლის შესახებაც ბევრი გვსმენია, უამრავი ვიდეო და ფოტო გვინახავს, მაგრამ აქ მოხვედრა? როდესაც ბრაზილიაზე ფიქრობ, პირველ რიგში რა გახსენდება? ფეხბურთი? Neymar! Brazil! თუ მზიანი სანაპიროები და სამბა. თუ ფაველები. You can hear the gunshots. აა, ეგ ან თუნდაც შეიძლება მაია ასათიანის შოუ. არა, არა. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ არსებობს ერთი მოვლენა, რომელიც ბრაზილიას მთელ მსოფლიოში კიდევ უფრო უნიკალურს ხდის. და ეს არის რიოს კარნავალი. რიოს კარნავალი არა მხოლოდ ფესტივალია, ეს არის ენერგია, ბნება, აიმე, რა ემოცია, რომელიც ლამაზია! ერთ ქალაქს მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში აქცევს. რა ლამაზი იყო ბიჭო. ის დასახელებულია მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და გრანდიოზულ დღესასწაულად. ნახეთ რა ლამაზია ამიტომ ბიჭო. გადავწყვიტე საკუთარი თვალით მენახა ეს ყველაფერი და თქვენთვის გამეზიარებინა ის, თუ რას ნიშნავს რიოს კარნავალი სინამდვილეში. თუმცა, ერთადერთი რამ რაც მჭირდებოდა, იყო ბილეთი და რიოში გაფრენა. ბევრი აღარ მიფიქრია, ავიღე ბილეთი და ბრაზილიაში წასვლა ვიზა ხო საჭირო? ბიჭებო. ბრაზილიაში არ უნდა ვიზა ბექო. არა? პროსტა ბილეთი ღირს ძალიან ძვირ. ხო, ბილეთი ძვირია. რიო 25 მე მგონი 90 დღე ნახშირად ვაცხადებ, წავიდა ხალხო. თუმცა სანამ კარნავალზე აღმოვჩნდებოდე, ცოტათი უკან მოგვიწევს გადახვევა. აუ, ბრაზილიაში ის არის რა. ამ ყველაფერში კი ჩემი ადგილობრივი მეგობრები დამეხმარებიან. ჩვენი დილა კი დაიწყო დილის 7:30-ზე. როგორ? როგორც ეს კარნავალს 90 დღე ჩადიხარ როგორც ევროპაში. ბრაზილიაში ეგრე მინდოდა. ესე იწყება დღე დილის 7:30. კარნავალისთვის ასევე კოსტიუმი იყო საჭირო. ამიტომაც მალე გავემზადეთ და გავედით. ეგ არის მზადა ვარ. ნახეთ რა მაგარული ყურები. ტოპ ლუიჯი ვარ. ტოპი ვარ. ლუიჯი მზად არის შესასრულებლად დავალებების. ამ ვიდეოში ორი მთავარი მიზანი მამოძრაობს. პირველი, გავჩვენოთ ის თუ როგორია კარნავალი ბრაზილიაში, რისთვისაც ორ განსხვავებულ კარნავალზე წავალ, რათა უკეთ შევიგრძნო ატმოსფერო და მეორე, გავიგო ის თუ როგორია ცხოვრება ფაველებში და მართლა ისეთივე საშიშია როგორც ამბობენ, თუ უბრალოდ მითია. რისთვისაც 24 საათის გატარება მომიწევს მათთან ერთად. მოკლედ ეხლა დავიძარით ადგილას, სადაც ხალხი იკრიბება. თუმცა თუმცა რიოში არის სხვადასხვა ადგილები. ჩვენ ერთ-ერთში მივდივართ, სადაც მგონია რომ ყველაზე დიდი ისეთი მომახიანი, ისეთი ხმაურიანი ბრაზილია იქნება. ხო და უკვე იგრძნობა რა. აი შეგახედებთ. მაგა რამე შეგახედეთ. მოგახედე, მოგახედე. შეხედე გაგა. აუ არ უყურებ შეშება. აუ, ვერ შევამჩნიე ბიჭო ეს ტრაქზე რო არა აქვს აქ არის შეხედე. ეხა გავგიჟდე. რა, შეგახედე. აუ რა გადატრაკი აქ მე ვერ პირველი, ეს არის სამბას პარადი, რომელიც უფრო ოფიციალური ღონისძიებაა. აქ ძირითადად ძიხარ და შოუს უყურებ. და მეორე, ეს არის ბლოკოები. ქუჩის გიჟური წვეულებები, სადაც ხალხი სვამს, ცეკვავს და ერთობა. აქ ყველას შეუძლია ჩაერთოს და იგრძნოს დღესასწაული. What are you getting? What do you want? What do you want? What? She's going to get a Beats. He's getting a Alcohol? water. Yeah. Alcohol? Beer. Why people start drinking at 7 a.m.? Because it's carnival. Cheers. Cheers! ანუ ჩემ გზაში ვარ და ისეთი საცობია, რომ აი ხალხი ღმერთმა გამრავლოს, მოგენაცვალ. აბსოლუტურად. მისვლიდან კი სულ რაღაც ერთ საათში დაიწყო კარნავლისთვის მზადება. როგორც იქნა ვიპოვეთ კარნავალი სადაც აი აქ არის, ეხა აქედან დაიწყება, იქით წავლენ და ძალიან ამბავია.. Luigi, how are you, bro? I'm the real Luigi here. ძალიან განსხვავებული და უნიკალური ფორმა ავარჩიეთ, ალბათ მიხვდით. რა ხდება რა? ჩამო, ხო? საუკეთესო ადგილას გავიჩინეთ, აი, ნახეთ. Uau, sim. Vai tocar na cobra, daqui a pouco vai tocar. Vai tocar. A música da ოკეი, ოკეი. რა მითხრავს? რა აი ეს არის თქვენი ანუ კარნავალზე ისეთი მარტივი. აი ეს არის თქვენი ევროპა, მგონი ესე პროსტო მოდიან და გეკითხებიან, რომ ხო, ეძუნებით ხო, რომ ბრაზილია. წარმოუდგენელი რაღაცაა რა. ძალიან სალამი, ხალხო. სახელიც არ აინტერესებს შენ. აი გარკვეული არ Am I right? It's like that? ისინი ყველა In Rio it's like that, right? არ მომეწონა. აი შენ დამპალო სულის პატრონო, გიგის და ჯოჯოხეთში უშვებ თან 08-ზეა უკვე. ამ ბიჭთან მივიდა ორი წამის წინ. შეიძლება დამპალია გიგი, ბარემ გზაზე ხარ და ჯოჯოხეთში გაგიშვა. ამათ უნდათ ეს წარმოგადგენელი. ახლა კაცი თამაშობს შაქაცი. Hello. How do you like Rio ჩვენთან Carnival? მანხელა I love it. It's the best carnival ever. If you're not in Rio, you're wrong. How do you like Carnival? ჩემი კარგი მოვტან და იქ იმას თამაშობს. No talking. You? Carnival, how do you like? How do you like Carnival? I'm like it's very hot. Very hot. So much woman. Well, a lot. How you like Carnival? Carnival is perfect for staying with friends, have drinks, have fun. And kissing also probably. And kissing Yeah. a lot. A lot? How many Yeah. guys you kissed already? Just one. ძლის ნოლაულ ქვეყანაში. Just one. მეორე იყავი მერე. არა, გიგიმ ჩაუგდო, გაიგე თემა მანდ უკვე. ო, ანუ ანიშნა შეჩემა რამდენს აკოცეო და იქ. ვისაუბრეთ, პაუზა, თუ გინდა ვისაუბროთ, ყველაფერს თავისი მუღამი აქვს. ბრაზილიასაც. აბა. უკან გადმოაწვიე და პაუზა დააყენე რა. ლაპარაკობდით. ლაპარაკობდით. Guys you kissed already. Just one. ძლის ნოლაულ ქვეყანაში არ წამოდი რა არის სა გეტყვი. ეგ გეტყვი. სტოპ! გაჩერე. გაგი ხო და რას გებაზრებოდი? ბიჭო რა რაზე ლაპარაკობ? ჯერ მარცხნივ რო დაბლა ჩანს ტრაკი? ბებო გადი რა ცოტა ხანი ოთახი და ვლაპარაკობ. ბებო მოვალე ხავე. ცოტა ხანი პაუზა. ქვეყანში რო დავდიოდ, ყველაფერს თავისი მუღამი აქვს. ბრაზილიასაც, პაკისტანსაც, ინდოეთსაც, ყველა მაგარია, ხო? ხო მეთანხმებით? Yes. ა კაცი მეთანხმები. Brazilians? Yeah! LGBT. ეხლა მოვედით ასაის დასაგემო. აუ. How much for the banana? 1 kilo. $5 pra gringo. Ah, but because I'm gringo. Yeah. I'm carioca. Pra gringo é mais caro. Gringo é mais caro. How many girls you kissed today? A lot. You like more than five? 10, something like that. More than five. You more than five? 5, 10, I'm not sure. Ah, nice. ეს კოცნა რამე ტრადიცია არის? ბიჭო ხო რა პროსტა სასაუბრო. Yeah. But this one is like, yeah. Special? Yeah. Why? Why it's special? Because ამას like, სად უნდა აკოცოს პროსტა მე მაგას ვერ ხვდები თორე ბაზარი არა. შუბზე? შენ აა, მოინდომე რა, შუბზე განახებს, ბაზარი არა. სადაც უნდა აკოცო. შეხედე. რევაზ ამას შეგეუბნება რო იცოდე. მეა ჩემ მე ვერ მეტყვა. მე ვერ მეტყვა. Like, we had, შენ ვერა და ბალშე ყველას. I mean, we had like this. You want to have some? Yeah, why not? არ გაქვს ალბათ გახსნილი. Yeah. Do you want Perfect. some? I tried it already, but it's very good. It's very nice. ვა, მარიო I like it. იპოვა თავისი. კამერა რომ იჭირავს, მაგიტომ მოდის ხალხი სალაპარაკოდ თუ მართლა საინტერესო პიროვნებას ხედავენ ჩვენ თვალებში, მაგას ვერ ვარკვევ, მაგრამ მე უფრო მგონია რომ საინტერესო პიროვნებას აი თვალებში რომ იყურებენ, აი ეს ადამიანი ძალიან საინტერესოაო რა. აქვე გეტყვით, რომ ამ ვიდეოს სპონსორი და მხარდამჭერი არის CoinMania, რომელიც არის კრიპტო საფულე და შეგიძლიათ ფული კრიპტოთი გადარიცხოთ. ყველგან გადმორიცხოთ. Mania the best! ბალტიკაც 900 აქვე გეტყვით, რომ ძმა მე მგონი. CoinMania ათამაშებს 500 ლარის ოდენობით თანხას, რომელიც description-ში წერია, უნდა გადახვიდე ბურსა და ძალიან დიდი შანსია რომ მოიგო. ამიტომ ეს ეგ შანსი არ გამოტოვო. 500 ლარი თუ გინდა რომ მოიგო, description-ში YouTube-ზე დავტოვე, გადადი description-ში ლინკზე და ნახავ. Okay? Okay. You might win money. მეც შევავსებ, მეც მოვიგებ. ცოტა მეტი ფული არ მაწყენდა. აბაჯ ბოკო, ეზია, რამდენი ხალხი ბიჭო? What do you like about carnival? სექსუალ ჰარასმენტ. იქნება და არ მინდოდა ლოყაზე ყოფნა. ესე დაამგვარა დასრულდა ეს პირველი ნაწილი. ეხა შემდეგზე გავაგრძელეთ, გულაობა გრძელდება. ძალიან ლორწი. აუ რიო რა მაგარია ტო. ეხლა ცოტა დავისვენეთ და საჭმელად მივდივართ, იმიტომ რომ ეხლა სხვა კარნავალია. ის დილის იყო, ეხლა არის შუადღის კარნავალის მადლი. მარჯვენა ვჭამოთ. ამიტომ რაღაც შევჭამთ და მერე წავიდეთ ერთად საგულაოდ. Do you remember what I teach you in Georgian? Yeah. So crypto? მომავალია. Coin mania? მაგალია. მაგარია, მაგარია. Yeah. ჩემი სპონსორები ყველანი მაგრები ხართ, მიყვარხართ, გულში ხართ. აქ რო ქანდაკებაა იქ, სულ მაგასთან ვარ ხოლმე მეთქი, აი. წავიდით, წავიდით, ჭამეთ, ჭამეთ. აქაური street food საჭმელებში მოვედი. რაღა უფლავს. არა კოლუმბიურ რამე რაღაც რო ვჭამო არა. როგორც აღმოჩნდა, აქ მხოლოდ კოლუმბიური და მექსიკური საჭმელები აქვს, ამიტომ ბრაზილიაში დავაგებულობ ერთად. როგორია ბურიტო მექსიკური. ხო გაინტერესებთ? ჩემ ეს ძალიან საინტერესო უნდა იყოს. მაგარ ადგილას გავიჩნდეთ წინა რიგებში. ისინი მაგრამ მოვლენ ერთ საათიან რაღაც არჩევენ და მანამდე დავაგემოვნოთ მექსიკური საჭმელი ბრაზილიაში. სადია? აი ესაა ბურიტო რა. აი საქართველოში არ იციან კაი, რა ვიცი. მე არ გამისჯავს კარგი ბურიტო. აი ესაა ძალიან გემრიელი რაღაც სასწაული. მერე ჩავიდე და მე ძმობას რო გაქვს ბრაზილიაში და აგვიხსნა შეუძლია ცხრა რა აქვს? აქვს ზევით? ხო. იმ გოგომ რო აკოცა. აა, იასნია. ამ ყველაფერში გადავიხადე. $5 რა, მაგრამ ეს მოდია და შეფასება ჩემი 10-დან 8, იმიტომ რომ გრეჭიშკა პალუჯა ეს გამიზუგია და უკეთესი. გავიმარჯვე მე ეს რა ყოფილა რა. რა ხდება რა? საჩამო მიყვარის ახურებულები არიან? ყველას რატო უნდა რომ რაკი გამო? ერთას მიცავ. ეს რა საყვარელი კაცი არის? ხო, მე ვკამი წითელი. რა კაცია ბიჭო? რევას? რევას? რევას შენი კალიბრი დავაძრეთ. მე ვცდი არ მანდ რო ვიყო თუ არ მეცეკვა მაგასთან. პროსტო წარმოიდგინე ამის და რეზის სექსი. კაი შენ შიქვა. კაი. იმენა ბუღი რო დგას. დაწაკება რო არის შეიძლება. ორიდა. ზღვის ლომები რო ჩხუბობენ. რამე და უკვე დრო მოვიდა გადავსულიყავით მეორე კარნავალზე, რომელიც ქალაქის ცენტრში მიმდინარეობდა. კაცებიც კი დრას განახებენ. როგორც იქნა, მოვედით კარნავალზე. ესეთი მაგარი ადგილია. კარტი. არა, ქართველი ბრაზილიაში, ბრატ. როგორც იქნა მოვედით კარნავალზე. ესეთი მაგარია. იმელე ქართველი ბრაზილიაში. ბიჭო, რა მაგარი ხმა. მაგარი ჭყლეტვაა რა. სასწაული. მოკლედ ეხლა გადავდივართ, ეს არის ბლოკო, რაც ქვია, ანუ სადაც შევხვდით. და ესეთი ბლოკოები არის პატარ-პატარა ყველგან. ეხლა გადავდივართ ერთად სხვაგან. If you don't go in a jail, like what's happening here? Why? They die. Like if you break the laws, then you die. Is this the place where they normally they produce drugs, or it's like somewhere else? Acho certo. Did he ever like shoot someone? დავკარგე. აუ, იმენა სამში. აა, ვინმე რამე არ მომატოს, ბიჭო! ეს რა იყო? ეხლა მოვედი. აი მებზე რო ვიარო. რა კვის ხუთში ჩა I found you where I missed you. My body was smashing against the wall. ეხლა ქალაქისკენ ჩამოვედით, რომ მეორე ბლოკოს შეუერთდეთ, მაგრამ მანამდე სახლში უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენი სახლი არის აქვე და წყალს გადავაცხავთ. We start with this. Yeah, when there's a lot of people. Okay. ვიღაცა გაიწუწება. უხარია ხალხს და ისე წავიდა წუწაობა. იმან რაღაც ფიქრი არ. ბაიონიდან მასხავე. You are throwing the water, yeah? Let's go back to carnival, bro. The time is to go. მე მგონი ამის მერე სპონსორი არ გეგონათ, ვისაც დასპონსორება გინდათ რა ქნა, აი, რა მშვენიერი რეკლამა შეიძლება გამოსულიყო. ჩამოვედით და შემოუერთდით ეგრევე. იმედია არ მიცნობს არავინ. რატომ ასხავდი წყალსო რო დამიძაბა? არა, რა თქმა უნდა რომ არანაირი ოფლისიმი არ არის. და არ დაგავიწყეს ბარემ, გამოიწერე არხი. კაცის რომ მყალობ ბრაზილიაში ჩამოვედი. რა მაგარი ქუჩები. აუ მაგარია ტო. საუკეთესო ადგილების პოვნაში ვარ, საუკეთესო. კარნავალს ამაზე უკეთეს ხედე, საით უნდა უყურე. ოპა, ეს საინტერესოა. აქ მოკლეს პაბლო ესკობარი. თემქა 2050 და რომ მოვიდა წავსულიყავი ადგილას, რომელსაც ფაველები ქვია. ფაველები. ეს არის ადგილი, რომლის შესახებაც ბევრს გაუგონია, მაგრამ ძალიან ცოტას უნახავს. ეს არის ადგილი, სადაც სიღარიბის და კრიმინალის დონე ძალიან მაღალია. You can hear the gunshots. This is wrong. They killed my friend, this woman says. I want justice. Justiça! Eu quero justiça! ადგილი, სადაც ადგილობრივებსაც ეშინიათ შესვლა. Afraid to go there? Oh, no, don't go there. აქ წესები განსხვავებულია. სახელმწიფო აქ თითქმის არ არსებობს. პოლიცია იშვიათად ჩნდება და როცა ჩნდება, ყველაფერი შეიძლება უფრო გამწვავდეს. You can hear the gunshots. აქ არ არსებობს გადასახადები, არ არსებობს ოფიციალური კანონები. ფაველა თავისივე წესებით ცხოვრობს. მაგრამ ეს მხოლოდ ერთი მხარეა. დღეს მე შევდივარ რიოს ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ ფაველაში, რათა გავიგო სიმართლე. გავიცნო ადგილობრივები და ვნახო მათი ყოველდღიურობა. მე დღეს შევეცდები დაგანახოთ ფაველები განსხვავებული კუთხით, როგორც ცუდით, ასევე კარგით. ამ ყველაფრის აღმოსაჩენად კი დამეხმარება ვიქტორი, რომლის მამასაც რიჯიგაუს ფაველაში ერთ დროს დიდი სახელი ჰქონდა. აი, აი, როგორ ახართ? აუ, რა მამის ბიჭია? მე ვცდილობ ეხლა ძალიან დავიკვირი ხალხო, გამომხედე. რა ბედნიერია. მოკლედ ეხლა ვართ ფაველაში. როგორ ეტყობა რომ გათენებული აქვს თვალებზე. ადგილი, სადაც შეგვიძლია ეს ჩანთა დავტოვო, რომ ცოტა უფრო მშვიდად ვიყოთ და დანარჩენი რაღაცები აქეთ მექნება და მერე გავუდგებით გზას და წავუნახოთ ეხლა როგორია, როგორ გამოიყურება აქაური ფაველური Airbnb. დამალავს ალბათ სად? ბედია. რანაირი ქუჩები. მაგარი ადგილზე არის ახლა. Thank you very much. აი, სახლი სხვათა შორის მშვენივრად გამოიყურება. არ ველოდი ესეთ კარგიც რო იქნებოდა. ანუ ხედი არის სასწაული, შეხედეთ. Airbnb-ცა და Airbnb-ს ესენი რეებია. ანუ ვიღაცა ცხოვრობს იმენა. არ არის პრობლემა, ანუ არაფერი. ისე უნდა როგორ გვენდობენ, ახე დატოვეს ყველაფერი, იმენა გაიხი, ჩაიდე, გაწაიდე. ახე, იმენა არაყიც არ. იმენა ოჯახი, ანუ ჩემი გამოცდებით, რომ მოიპარო. რომ მოგკლან. რომ მოგკლან შეჭემა. გადაჭრილი ტოფით რო დაგადგა. თვითონ თავის დაქანდა გადავიდა. ეს გავაქირავოთო რა, რატომ უნდა კაი როჟები იქნებოდა. კი არის მეჯიგაო დილის 7-ზე ერთ-ერთი ყველაზე ისვრიან. დიდი ფაველაა რიო-დე-ჟანეიროში, სადაც 20,000-მდე ადამიანი ცხოვრობს. მაღალ ლამაზ ადგილზეა ძმობას გაფიცებ არა? ხო, მაგარი. ძალიან ლამაზი. რატო შორიდან შეჩემა? ახლოს არ უნდა მიხვიდე რა, არ უნდა ნახო შორიდან შეგიძლია უყურო. ბიჭო, მოიცა მარტო ეს რაიონია? ქალაქის არა კაცო. არა, დიდია შეჩემა. უფრო ანუ შეხედე. მთის გარშემოა რა დასახლება. ამაზე ხო იცი შეჩემა მაგრამ თამაში რო მეჯიგაოსთვის გადაიღეს. ეს მხოლოდ გადაიღეს კი არა, შორეული გააკეთეს. რა თამაში? მოკლედ ეხლა აი გამოვიდით როგორც Daisy ვიტორთან ერთად, რომელიც არის ეგრე არის ეს უბანი. The Brazilian guy. ბრაზილიელი like Brazilian. და ეხლა უნდა წავიდეთ ცოტა ღრმად ფაველებში. ვიტორმა იცის ბევრი ადამიანი აქ რამე, იმიტომ რომ აქ გაიზარდა მისი ოჯახიც აქედან იყო და უფრო უსაფრთხო იქნება გადაადგილება მასთან ერთად და ისეთ ადგილებში წავალთ, სადაც რაღაცა ეს მაგარი დიდი და რაღაც ვერ მოხეტილი რამდენი ხანი თუ კაცო. ელექტროგაყვანილობები ძალიან ნახე. მაგარი სახელი ქონდაო და ესე იგი ხო, პატივს ცემენ აქ რა. და არ ეხებიან, ხო? ვაიმე. ყველა ხელს არ თვემ. აა, ყველგან ხელს არ თვემენ, ყველა იცნობს. ვიჯიგაო უკეთ რომ მოგვენახულებინა, ამისათვის მოტოტაქსი იყო საჭირო. ეს ტაქსიში ზის ეხლა რო იცოდეს მაინც. ეს ტაქსით მიდის. Uber-ი მე ვივიარებთ უფრო ცოტა, როგორც იქნა მოვადექით ვიჯიგაოს ცენტრალურ ნაწილს. მოკლედ, ეხლა გადავდივართ სხვა ლოკაციაზე, სადაც შეგვიძლია Ô, pode gravar aí não, pode gravar aí não. აჰა. მოკლედ ძალიან ბევრ ადგილას არ შეიძლება გადაღება და ანუ ყველაზე იარაღები მიჭირავს და ანუ როგორ არ იცი, ანუ ძალიან კაი ასწორებს. მეგობრულები არიან, იმიტომ რომ ეს იცნობს, მაგრამ აი მართლა პირველად ვიგზენი, რომ აქ რო რამე მოხდეს, ვეღარც მიპოვით. შეიძლება მიპოვოთ, მაგრამ სად შეიძლება გადამაგდონ, არ ვიცი. ჩემი დღევანდელი მისია კი იყო, რომ რამენაირად მომეხერხებინა და ჩამეწერა ინტერვიუ ისეთ ადამიანთან, რომელსაც იარაღი ქონდა. რადგან ძალიან მაინტერესებდა მათი პერსპექტივა. თუმცა ამისათვის სწორი ადამიანი უნდა მეპოვნა, რომ თავი ამერიდებინა ორი იარაღი უნდა იპოვოს. ალბათ გაგიჩნდება შეკითხვა, რომ ანუ ამ ბიჭს არ ეშინიაო ეს ადგილებში რო დადისო და არა, იმიტომ რომ ინტერნეტი მაქვს. აი ხედავ რა მაგრა ჭამს, ინტერნეტი მაქვს, მობინეს ის ინტერნეტი, რომელსაც აქვს როგორც ელექტრონული, რა რეკლამა ჩაუსვა და ანუ ყველგან, ანუ მაგათ ინტერნეტს ვიყენებ ყველგან სულ, ანუ აქაც ფაველაშიც. იმენა ბონუსები უნდა მარკეტინგის უფროსი ვინც არ მობინეთის, ეგ ჩამოსულა ფაველაში, რომ დაეყენებინა ეს მოდემები, რომ ანუ ყველგან კარგად იმუშაოსო რა. აი აქ იყო სადღაც აი. ხო, თუ გამოიყენებთ ჩემ პრომო კოდს Gigi on the road, თქვენ გექნებათ 15%-იანი ფასდაკლება და ანუ კაპიკებში გამოხვალთ მეგობრებო, ინტერნეტი გექნებათ კაპიკებში. აი რა მაგარ ადგილზე მოვედით. ფეხბურთზე. მესის ფორმა როგორ აცვია ამხელა ბრაზილიაში. გამაგიჟებენ რა. სხვა ბავშვი ესმის ან. ჩემი კარგი მოხდა. მათი შემხედავარე მეც მომინდა ფეხბურთის თამაში. და ეხლა ფეხბურთის სათამაშოდ მივდივარ, კლასი უნდა ჩაუტარო. Be careful bro, be careful, be careful. ოპა! გამდირკეს. Here, here, here. ამის შემდეგ კი გადავწყვიტეთ გაგვეგემოვნებინა ლოკალური საჭმელი. Hey! თუმცა ამის გადაღების უფლება არ მაქვს. Relative of Neymar? Neymar's relative. Your friend. წამის გაზაღი. ეხლა მოვედით ასაის დასაგემოვნ. აუ. და ზუსტად იმ დროს, როდესაც ვიდეოს ვიღებდი, ჩემს უკან ჩამოიარა შეიარაღებულმა ადამიანებმა და მათ მომთხოვეს, რომ ყველაფერი წამეშალა. და მე, όπως გამოცდილმა ჯეიმს ბონდმა, მაინც მოვახერხე გადაღება. How do they get the guns? Sim, sim, sim. Paraguai. But how they choose? They can choose whichever? AK-47. Mini AK-47. Eles pergunta como que você escolhe qual que você. I'm going to Paraguay, I can bring the ბევრი ვისაუბრეთ თუ ცოტა, როგორც იქნა მოვახერხე ერთ-ერთი მათი მეგობრის ინტერვიუზე დათანხმება. თუმცა ერთი პირობით, რომ იარაღი დაბლარული უნდა ყოფილიყო, რადგან სხვა შემთხვევაში ეს მას იარაღი დიდ არ პრობლემას გეჩვენება აქ? მოუტანდა. My first question is like how old is he? იარაღი რო დაბლარული არ იყოს, აი ეს ვინ უნდა იცნოს, ძმობას გაქვს. არა, ყველაზე ღადაობა რა არის, იცი რომ ხელში უჭირავს და ისე ებაზრება არა. რა, თან ინტერვიუს ეკნაინის მე მგონი ეკნაინის გულზე სკინი რო აქ აქვს მიდებული შეჩემა იარაღს შეხედებ ხო? What age? ეკნაინის სკინით შეჩემა. თუ კითხვა არ მოეწონება მგონი გაგა აქ ეს არის აქ დაგდებული. უეჭველი შეუთანხმა ამას კითხვა თუ არ მოეწონა შეიძლება ესროლოს. Did he start to be involved in like more like criminal? Oh, yes, like crime? სკინ კლაბიდან აქ გამოტანილი ეს სკინი. ვერ მივხვდი რა უჭირავს თო ესეთი პატარა. ტეკნაინია, მართლა და რაღაც შეღებილი ხო? ხო. Do you think media gives ანუ you the სკინი აქვს შეჩემა ეს მაღალი ლეველია. და თვითონაც სკინი რო არის 50 დოლარიანი. ესაა ძმა ბასანო აგენტის ა კაბურა გადაბარებული right ძმა. image or do you think you don't deserve it? Acho certo. He thinks it's Yeah. გაფორს ამ What are the რაუნდში rules in ეკოზე favela? As I know that in favela you cannot steal. If you don't go in a jail, like what's happening here? Morre. They die. Like if you break the laws, then you die because it has to like keep it under control. Nobody can rob each other. And So you just die. Yeah, you just die. You go usually from a tribunal, like a court system. That's like they. What is their job? I mean, I know it's not a good question, but Tirar o plantão e ficar na contenção do chefe. It's like just to make sure everything runs smoothly. Enquanto o chefe tá descansando. And make sure when the boss is like tired and everything and sleeping, that everyone's secure. There's So not, kind like, of trouble. guarding this territory. Yeah, just guarding and like just hanging out. Do you have any dreams? Like, is there anything that you dream? Meu sonho é ficar rico e ter minha casa, meus negócios. He has like humble dreams, be prosperous, have money, and like have a good house for him and live like a tranquil life. Yeah. Like ძალიან Pablo? ეტყობა რომ მშვიდი ცხოვრება. Pablo Escobar. Sim. Until like what is the age of when kids, like what is the age that you cannot be involved or like what's happening at that time? Ah, não pode ter qualquer idade hoje em It's like dia. whatever age, because a lot of, let's say that there's like an orphan that doesn't have any fathers or mother, they're just going to be on the streets, they have no opportunity, they don't have an educational system, whatever age, Like maybe you know. 13, 14. Yeah, even younger, it doesn't have like a limit, it's all about like necessity. They might catch the guns, like... No, they're not going to carry guns, it's just like, But doing if small like little tasks. What's his body count? Não, com arma e sem arma. All right. With gun and without gun. With gun. With gun. We are best friends. If I come to favela, I'm with this guy. კი, ხო დახვდება ის. ამასობაში კი უკვე მოსაღამოა და შეიძლება ექთას უკვე დაარღვია შეჩემა. ფაველაში ღამის ცხოვრება მენახა. რადგან როგორც გავიგე, ფაველაში ერთ-ერთი საუკეთესო ღამის ცხოვრება აქვთ. ღამით ფაველაში სიარული ბევრად საშიში აღმოჩნდა ვიდრე ველოდი. თუმცა რადგან ადგილობრივი მეგობარი მყავდა, ამაზე დიდად აღარ ვნერვიულობდი. ირგვლივ ყველა შეიარაღებული იყო, თუმცა ნელ-ნელა ვუახლოვდებოდით ჩვენ დანიშნულების წერტილს. და როგორც იქნა მივაღწიეთ იმ ადგილს, რომლისთვისაც ძალიან ბევრი ვიარეთ. მოცეკვავებსაც ავტომატი აქვს? ამ ადგილას საფრთხე დიდად არ იგრძნობოდა, რადგან აქ ყველა მოსული იყო მხოლოდ და მხოლოდ გასართობად. ეს როგორ ის რამე რო აწყენია რა ცხოვრება, შეიძლება გესროლოს. ნისლიდან ძალიან მალევე კი გაიმართა გოგოების ჩემპიონატი ცეკვაში. რევაზა გაიჩიტა. ყველა ამის შემდეგ კი დრო მოვიდა ბიჭების ჩემპიონატის. და რაღა თქმა უნდა, რომ მე იქ მიხილავდით. ფაველებში სცენაზე. და კონკურსიც დაიწყო. გამოვიდა ერთი მონაწილე, მეორე, მესამე. არ იცეკვებ და გეს. და ჩემი დროც მოვიდა, რომ მენახებინა მასტერ-კლასი ფაველაში. ავა ეგ იგი ბრატ. ანახე ქართული. ამ გენიალური ცეკვის შესრულებისთვის მე ორი კოქტეილი მოვიგე. და თუ თქვენი გულიც მოვიგე, არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ვიდეო. საღო გიგი გზაზე. ძალიან ბევრი სამხრეთ კაი იყო, მე მომეწონა. კაი იყო, კი, კაი ვიდეო. წავედი ხალხო შემდეგ ვიდეომდე, დროებით, შემდეგ ვიდეო რა თქმა უნდა რევაზასთან ერთად აღარ იქნება. კარგად.